ეროვნული გამოცდების ცენტრის ყოფილი თანამშრომელი გუშინ ღამე სპორტის სასახლესთან დააფიქსირეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მამუკა ჯიბლაძე სასტუმრო ჰოლიდეი ინის ვიდეო კამერებმა გადაიღეს. პოლიციის ინფორმაციით ვიდეო მასალაზე ის მეგობარმაც ამოიცნო, თუმცა 52 წლის მათემატიკოსი ამ დრომდე ნაპოვნი არ არის. მამუკა ჯიბლაძე უკვე ერთი კვირაა გაუჩინარებულია 11 ივნისის სახლიდან მაიამი მინოშულთან შესახვედრად გავიდა, თუმცა მას შემდეგ დაიკარგა. Полиция Холидейнис видеокамерების მიერ გადაღებული მასალა მამუკა ჯიბლაძის ოჯახის წევრებს აჩვენა, რომლებმაც დაადასტურეს, რომ პირზე აღბეჭდილი პირი მართლაც გაუჩინარებული მეცნიერია. მამუკა ჯიბლაძე, ესე იგი ღამის 2:00-ზე კვირა დღეს კამერები, რომლებიც არის ჰოლიდეინისა და სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე დააფიქსირა. ეს მასალა იქ დამოღებული ვანახით მის მეგობარს. მეგობარმა დაადასტურა. ვიდეო მასალას, რომლის მიხედვითაც მამუკა ჯიბლაძე ღამით ქუჩაში გადაადგილდება ვანომერაბიშვილის უწყობა ჯერჯერობით არაფერხებს. როგორც გაუჩინარებული სახლობლები აცხადებენ, ვიდეო მასალაზე ჩანს, რომ მამუკა ჯიბლაძე ტაქსიდან ამ ტერიტორიაზე გადმოდის, ფეხით სვლას აგრძელებს სპორტის სასახლისკენ, გადაკვეთს კოსტავას ქუჩას და მიემართება გამსახურდიას გამზირისკენ. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები სხვა ვიდეო კამერის ჩანაწერების გაშიფრვაზეც მუშაობენ, რათა დადგინდეს, რა მიმართულებით განაგრძო სვლა გაუჩინარებულმა მეცნიერმა. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძე 11 ივნისს 14 საათზე სახლიდან გავიდა და მას შემდეგ აღარავის უნახავს. მისი მეგობრები და ახლობლები მეცნიერის მოძებნაში დახმარებას პოლიციასთან ერთად საზოგადოებას თხოვდნენ. რამე იციან ამ დაკარგული პიროვნების შესახებ, რომ აცნობონ ოჯახის წევრებს, სამართალდამცავ ორგანოებს ხალხია და თხოვთ რაღაცა აქტიურად ჩაერთოს ყველა ამ ადამიანის მოძებნაში. 52 წლის მათემატიკოსი მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორია. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მაიამი მინოშვილის გათავისუფლების შემდეგ პროტესტის ნიშნად დატოვა. ამ ეტაპზე ჯიბლაძის გაუჩინარების მიზეზებზე საუბრისგან ახლობლებიც თავს იკავებენ.